კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერში ახალი 6-ზე თორნიკე კვერენჩხილაძესთან ერთად. Mereci Mohtar დაპირისპირებაზე კომენტარი ბიძინა ივანიშვილმა საგანგებო ბრიფინგზე გააკეთა. ივანიშვილის განცხადებით მერეთის მოსახლეობა შესახვედრად მზად იყო და შეკითხვების დასვასაც აპირებდა. თუმცა შეხვედრამდე ცოტა ხნით ადრე ავტობუსით ეგრეთ წოდებული ზონდერები მივიდნენ, რომლებმაც ივანიშვილის მისამართი შეძახილები დაიწყეს. Კოალიციის ლიდერის განცხადებით ეგრეთ წოდებული ზონდერების რიგებში გორის სამაშველო სამსახურის უფროსიც იმყოფებოდა. დაპირისპირების შედეგად ლიზა შავლუხაშვილი დაშავდა. ქართული ოცნების ლიდერის განცხადებით აღნიშნული საქციელი სააკაშვილის ბოლო იარაღია და მისი რეალური სახის გაცნობიერება უკვე ამერიკასა ევროპაშიც დაიწყეს. იქ იყვნენ დაახლოებით ის ხალხი, მიშა რომ ადარებს ავტობუსებით, როდესაც მიშას დაშუგრავენ. ეს ხალხი იყო, ამ ტიპის ხალხი იყო. არც ერთი არ იყო ადგილობრივი. მე ძალიან ბევრთან მოახერხე საუბარი. ძალიან ვცდილობდი, რომ მოესმინათ, როგორც ეს უმრავლესობა ვერ ახერხებდნენ და არ ქონდათ სურვილი მოსმენის, მხოლოდ ყვიროდნენ. ეს არის იდეოლოგია, აღზრდა სააკაშვილის იდეოლოგიაზე დაფუძნებული აღზრდა, რომელსაც მოსახლეობასთან ატარებს, რომ შეუძლიათ ყვირილი გინება. მე ახლა ვნახე კადრები, არ მენახა იქ ადგილზე ვერ მოახერხე, საკმაოდ ბევრი ხალხი იყო და ვერ ვახერხებდი ყველა კუთხეში ჩემემჩნია რაც ხდებოდა. კადრებში ვნახე ჩანაწერები, ეგრეთ წოდებული ზონდერები იქ როგორ აქტიურებენ, შამაეგაში ჩაცმულები. ერთ-ერთი ამოიცნეს, ერთ-ერთი ზონდერი გახლავთ, გორის სამაშველო სამსახურის უფროსი. გორის სამაშველო სამსახურის უფროსი, რომელიც ექვემდებარება პოლიციას, ეს პოლიციის ერთ-ერთი ქვედანაყოფია. სამაშველო აბსოლუტურად კარგად ჯდება. ძალიან ცდილობდა, რომ ეშველა პროცესებისთვის, რაც სააკაშვილის ხელისუფლების დასასრულს მოახცევებს. ხდება ის, რაც უნდა მოხდეს. აგონიაში მყოფი სააკაშვილი მხოლოდ ზემატყებაზე გადასვლას და მოქალაქეების დაპირისპირებას ახერხებს. იქ არავინ არ იყო ხარდამჭერი, თქვენ ნახავთ კადრებს, რომელიც ჩვენ გვაქვს ჩაწერილი და დავავრცელებთ. მე ვცდილობ ქალბატონებთან გასაუბრებას და ისინი პრინციპულად ცდილობენ, რომ არ მოისმინონ იქ მამაკაციც, მხოლოდ ყვირილი და იქ სააკაშვილის ლოცვა და დალოცვა პრინციპში წარმოადგენენ თავს სააკაშვილის ხარდამჭერებად. რა თქმა უნდა, ეს არ იყვნენ, ეს არ არის ტიპიური განსხვავებული აზრის დაცვა, რასაც შეეცდებიან, რომ იქ დაუპირისპირდნენ ორი განსხვავებული აზრის მოქალაქეები. რა თქმა უნდა, ეს არაა, ეს არ არის განსხვავებულ აზრებს ბრძოლა, ეს იყო ტიპიური სააკაშვილის სახე, როგორ ებრძვის განსხვავებულ აზრს. და ეს ხალხი ძალიან გვავდნენ ერთმანეთს იმით, რომ მოსმენის სურვილი არ გააჩნდათ. არ განეწყოთ იმისთვის, რომ რაღაც პროცესები არის დამთავრებული. პროცესები გრძელდება, ჩვენ უნდა განეწყოთ იმისთვის, რომ მსგავსი ექცესები კიდევ იქნება. ბოლო იარაღი და ერთადერთი იარაღი, რაც დარჩა სააკაშვილს, არის ეს, რაც მოხდა დღეს და ძალიან კარგი იყო, რომ ისეც ვაჩვენეთ, ჩვენ მაგადრებს გავავრცელებთ. განვეწყოთ, მოთმინებით, მაქსიმალურად ავერიდოთ, რა თქმა უნდა, მე იქაც ვცდილობდი დამეცნარები და მოსახლეობა, რომ მათ არ ეპასუხნათ ამისთვის. ასეთი განცდით, როგორმე ეს დარჩენილი დროს უნდა ჩავიტანოთ ბოლომდე და მხოლოდ არჩევნებით, არც ერთ შემთხვევაში ქუჩის აქციებით, მხოლოდ არჩევნებით ჩვენ უნდა მოახერხოთ და კანონიერი გზით მოვიცილოთ მოძალადე სააკაშვილის ხელისუფლება. ვიდრე მერეთში დაპირისპირება ხელჩართულ ჩხუბში გადაიზრდებოდა, ბიძინა ივანიშვილს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები დახვდნენ. გამარჯობა, გამარჯობა, გამარჯობა. გურჯანბები, გამარჯობა, გურჯანბები. როგორ ხარ? რატო გვერიხარ? რატო გვერიხარ? მოდი აქ. რატო გვერიხარ? რატო მოდი აქ?
ისე საუბარი არ უნდა ყველილი უნდა მარტო არა მარტო ყველილი უნდა ეკონომიკა ეს იყო მოგზავრილი პროვოკატორი რომელიც იუკანის და ყოფილი დეპუტატი საკრებულოთი ეს იყო მათგან ინსპირირებული მომზადებული და საკრებულოს დეპუტატი იყო ამ ყველაფრით ისინი გასაჩერებელი არა ის აკავს საჭერილი ხო მიკროფონო და ის აკავს საჭერილი იგი კაი უკან უგავმაგრებდა ზუგ ლევან ბიზნაშვილი არა საჭერების შემდეგ მთელი გორის რაიონი სოფელ მერეთის დახმარებები შეჭამა და საუბარი შეუძლია ვინმეს ისეთი არის უნდა ადამიანები მიმაჩნიან საქართველოს მოღალატეები. კი ბატონო, რატომ? მოიგე რატომ? შევარჩადეთ, შევარჩადეთ. ეს ერთ მეს მოუსმინეთ ოღონდ. ბატონო, შევარჩადეთ. ერთ მეს მოუსმინეთ ოღონდ. და ახენა ფეხზე. კი ბატონო. შევარჩადეთ. ხალხია მეცნო. და როცა ხილი დიდა. გასაგები, გასაგები. ბატონო. ბატონო, რატომ? საუბარ ხოში უნდა შევძლოთ, არა? ქართველები ხო ვარცხველა. ისაუბრებ. პოლიტიკურზე მაგრამ პოლიტიკაში არ ვიყავი მაგრამ ისე ჩემს არ გაგეგონათ არაფერი. ნუ აბარგო და სააკაშვილი რატო 8 წლის მერე და რატო მანამ არ იყავი? შეგიძლია რომ დამეგობრდეთ ამ პასუხო? შეგიძლიათ რომ პასუხი მოიშვი გავიგე გავიგე. აი მაშინ ხო და ახლა მე მომისმინეთ ახლა ხო შეიძლება მომისმინეთ. თქვენ თუ ისწრო და ერთო დამეგობრდეთ. რატოცა ხوارის აურეთ აი ყოფა. ეხლა მე მომისმინეთ. ხო დასვით შეგიძლიათ 8 წელი და სად ვიყავი? ხო ამდენხან სად ვიყავი? ხო ეს დასვით შეგიძლიათ. ეხლა დაიმ დაიჭერ ხო. არა უშავს. ჩვენი ხალხია ყველანი ხალბატონო. ჩვენ ყველანი ქართველები ვართ. ეს საქართველოს მაცხოვრებლები. რა თქმა უნდა, და უნდა შეძლოთ საუბარი. დამელოდები ცოტა რომ მიიღოთ ჩემგან პასუხი. ჩვენ გითხეთ 8 წელიწად სად ვიყავით? ეხლა მე გითხვით ყველა წელიწადს. აი 8 წელს 8 წელიწად ჩამოგითხვით პირველი წლიდან ბოლომდე. 2 წელიწად ნახევარი. ყველა გარნიზონს მე ვაშენებდი ჯარის. ყველა ჯარისკაც მე ვაცნობდი და მე ვაჭმევდი. დახეული ჯისებით და ჩუსტებით რომ დადიოდნენ ჯარისკაცები 2003, 2004, 2005 ყველა გარნიზონი ჩემი აღშენებულია, გორის გარნიზონი ჩემი აღშენებულია. დამელოდეთ ქალბატონო, დამელოდეთ. 8 წელიწად იმკითხეთ და მოხვებით ახლა ნელ-ნელა დამელოდეთ, რა მაქვს გაკეთებული, ხო სად ვიყავი მე ხომ? ხო ჩამეკითხეთ. მე გიყვებით ამას. ეს ჩამოგითვალეთ. დეპუტატები, ხელისუფლება, ხელფასები ცალკე ფონდი შექმნენ, რომელსაც მარტო მე ვაფინანსებდი, რასაც 200 ფონდი ახლა ჩვენ ვრათიცის მიშამ და ყველგან გამოქვეყნებულია. ჯარში თუ რამე კეთებოდა ბატინკები ბიჭებს ადიელები რო არ ქონდა და სახლიდან მიქონდათ მე შემოვიტანები ყველა გარნიზონის ფული ჩემი დადებულია რაცა შენდა ჯარის ყველა ჯარისკაცი საბონდიროვანი ჩემი აკეთებს ახლა დამელოდეთ ხალბატონო ხალბატონო გავიგეთ ესა გავიგეთ იქნება ეგონ დაწესებულებად მოიწვია რომელი სოფლიდან ხარ რომელი სოფლიდან ხარ ჩემი ხარ ხალბატონო რომელი სოფლიდან ჩამოხვედი ჩვენ ეს ის ხალბატონო რომელი სოფლიდან მზადდება ჩვენ გორიდან არ შეიძლება რა თქვა რატო გერიდება ჩვენი სოფელი გერიდება ჩვენი სოფელი რატო გერიდება რომელი სოფლიდან ახარ ხალბატონო გორიდან ახარ ხალხ გორიდან ხარ აქ ის ვის მოხვედი ხალბატონო იმიტომ რომ გამოხატო ჩემი აზრი რა ჩემი აზრი თქვენ თუ არა ხართ ჩემი მომხრე ერთო დამელოდეთ თქვენ ერთო დამელოდეთ და გელოდებით დამელოდეთ მე რა მოხდა დამელოდეთ და გიპასუხებ ძერეს ქალბატონი მინდა დავატკნო ხელს მე შეაუბარში გორიდან ჩამოვიდა რომ სააკაშვილი მიყვარსო იძახის თუ არ მოგწონთ ჩვენი პოზიცია ქალბატონო თქვენ ვალდებული არ ახართ აქ იყოთ აქ ჩემი მომხრეები შეიკრიბნენ ვისაც სურვილი აქვს თქვენ თუ არ მოგწონთ ჩემი პოზიცია მიბრძანდით თქვენ მიბრძანდით რა თქმა უნდა თქვენ გონის უფლება გაქვთ მაგრამ საუბრის უფლება მოგვეცით ჩვენ აქ ხალხია მოწული საუბრის უფლება მოგვეცით არა დაგდანით თუ მოისმენთ კარგი იქნება ჩემს ხო გაინტერესებს მარტო ყვირილი გინდა თქვენ ხო ესე გორში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით ქართული ოცნების წევრები გამოძიების დაწყებას ითხოვენ დღის ბოლომდე კოალიციის გორის ოფისის წარმომადგენლების არჩევანში შეიტანენ. ქართული ოცნების აქტივისტები ვარაუდობენ, რომ ჩუბში გორის სამაშველო სამსახურის თანამშრომლები მონაწილეობდნენ. სოფელ მერეთში სიტუაცია მას შემდეგ გამწვავდა, რაც კოალიციის ლიდერი ირაკლი ალასანიასთან ერთად საზღვრის პირას სოფლის მცხოვრებლებს ხვდებოდა. ამ დროს შეხვედრაზე მართველი პარტიის მხარდამჭერები გამოჩნდნენ, რომლებმაც ქართული ოცნების ლიდერებს რუსეთის აგენტები უწოდეს და კოალიციის აქტივისტებს სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. ჩადი გა ვერი გა
Sastrapos rogur da. Hayri hayri. Arabella,
კორის რაიონის სოფელ მერეჩი ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის შეხვედრის დროს მომხდარ დაპირისპირებაში სავარაუდოდ გორის სამაშველო სამსახურის თანამშრომლები მონაწილეობდნენ ადგილობრივი მოსახლეობის თქმით მათ გორის სამაშველო სამსახურის უფროსიც ამოიცნეს. სამაშველო სამსახურში კომენტარისთვის ჩვენი გადამღები ჯგუფი მივიდა, მაგრამ თანამშრომლებმა კახა ლომიძის გარეშე საუბარი არ ისურვეს. სად არის კახა ლომიძი? სპარსულია სამთავრო. რამდენ ხანია ეს? არ ვიცი. დღესდღეობით აქ იყო? მოვიდა? კი. პარლამენტის თავმჯდომარეს დავით ბაქრაძეს სოფელ მერეჩი მომხდარი ინციდენტის ინიციატორების კარგად ესმის, თუმცა საზოგადოებას მაინც თავშეკავებისკენ მოუწოდებს. როგორც დავით ბაქრაძემ დღეს განაცხადა, ეს სოფელი საოკუპაციო ზოლიდან რამდენიმე ასეულ მეტრში მდებარეობს და ამიტომ გასაგებია, თუ რამდენად მძიმეა ეგ მცხოვრები ადამიანებისთვის ნებისმიერი პოლიტიკოსის მხრიდან იმ სიტყვების მოსმენა, რომ ომი საქართველომ დაიწყო. საქართველოს პარლამენტის სპიკერი საზოგადოებას ყველა პოლიტიკური ძალის მხარდამჭერს და აქტივისტებს მოუწოდებს თავი აარიდონ ნებისმიერ ინციდენტს. ეს სოფელი არის განლაგებული ძალიან ახლოს, რამდენიმე ასეულ მეტრში საოკუპაციო ზოლთან. ამიტომ მე ძალიან კარგად მესმის, რამდენად მძიმეა იქ ცხოვრები ადამიანებისთვის ნებისმიერი პოლიტიკოსის მხრიდან მოსმენა ისეთი სიტყვების, როგორიც არის, რომ ომი დაიწყო საქართველომ. როგორიც არის ის, რომ ის რაც ოკუპაცია, რომელიც დღეს ხდება მათ მშობლიურ სახლებში, არის საქართველოს ბრალი. გორის რაიონის სოფელ მერეჩი მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ კომენტარი გააკეთა. დეტექტივ გიორგი ბუხრაშვილის განცხადებით, პოლიციის მიერ იდენტიფიცირებულია მომხდარ ფაქტში მონაწილე პირები, რომელთა მიმართაც კანონით გათვალისწინებული ღონისძიებები განხორციელდება. გორის რაიონის სოფელ მერეჩი დღეს ბიძინა ივანიშვილისა და ირაკლი ალასანიას სტუმრობას დაპირისპირება მოყვა, რის გამოც შეხვედრა ჩაიშალა. 2012 წლის 26 ივნის სოფელ მერეჩი მოხდა ინციდენტი, რა დროსაც ადგილი ჰქონდა ფიზიკურ შეხვედრას. პოლიციის მიერ იდენტიფიცირებულია მოხდა ფაქტში მონაწილე პირები, რომელთა მიმართაც განხორციელდება კანონით დადგენილი ღონისძიება. მერეთის ინციდენტს პარტია დემოკრატიული მოძრაობაც ეხმაურება. ხელისუფლება აგრძელებს საკუთარ დანაშაულებრივ და ანტიდემოკრატიულ ქმედებებს, რომლის მიზანია ქვეყანაში ტოტალური შიშისა და ტერორის დამკვიდრება. სოფელ მერეჩი მომხდარი პროვოკაცია კიდევ ერთი დადასტურებაა იმისა, რომ არსებული ხელისუფლება მისთვის ჩვეული პროვოკაციებითა და ძალადობით აპირებს ბრძოლას პოლიტიკური კონკურენტების წინააღმდეგ, ნათქვამია ნინო ბურჯანაძის განცხადებაში. დემოკრატიული მოძრაობა გმობს მერეჩი დაგეგმილ და განხორციელებულ პროვოკაციას. დღის სხვა სიახლეები: პოლიტიკური პარტიებისთვის შემოწირულობის სახით გაღებული თანხების წარმომავლობის შესწავლის მიზნით კონტროლის პალატაში ცალკეული პირების გამოკითხვა მიმდინარეობს. ჯერ არ კონკრეტდება, თუ რომელი პარტიების შემოწირველები იმყოფებიან ამ დროისთვის კონტროლის პალატაში. მონიტორინგის სამსახური იმ 32 პირის თანხების წარმომავლობასა და წარმომავლობას სწავლობს, რომლებმაც გადარიცხვები თავისუფალი საქართველოს ნაციონალური მოძრაობის, ახალი მემარჯვენეების, რესპუბლიკური პარტიის, კონსერვატიული პარტიის, ეროვნული ფორუმის, საზოგადოებრივი მოძრაობა ქართული ოცნებისა და კოალიცია ქართული ოცნების ანგარიშებზე განახორციელეს. გადავრიცხე ეტაპობრივად 15300 ლარი, რომელიც მქონდა ჩემი დანაზოგები. ეხლა თუ მე აინტერესებს მაგ თანხის წარმომავლობა, როგორც ჟურნალისტებმა მითხრეს. მთავარი არის ის, რომ პარტია თავისუფალმა საქართველომ აბსოლუტურად გამჭვირვალე გახადა თავისი შემოწირულობები, ასევე კანონით დადგენილ სამდღიან ვადაში ინფორმაციაც მიწოდებული იქნა თავის დროზე კონტროლის პალატას ამ შემოწირულობების შესახებ. ეს არის ადმინისტრაციული წარმოება. ფიქრობ, რომ არანაირი პრობლემა არ უნდა იყოს, ვინაიდან ჩვენ გვაქვს აბსოლუტური დასაბუთებული ჩვენი არგუმენტაცია. მე როგორც ერთ-ერთი მონაწილე ამ პროცესისა, ჩემი დანაზოგიდან ეს ფული გადავრიცხე პარტიას. მე მინდა, რომ აი თანხები ჩემი დანაზოგი საიდან არის წარმოიშოდეს საზოგადოებამ და არა ავტოკრატმა და ბიუჯეტის უკონტროლო მხარჯავმა სააკაშვილმა.
Kartu ჯგუფის დამფუძნებელი ბიზინა ივანიშვილი არ არის, აცხადებს ნოდარ ჯავახიშვილი, რომელმაც საახსრულებო ბიუროს პასუხი ჯერ კიდევ პარასკევს კანონით გათვალისწინებულ ვადაზე ადრე გადაუგზავნა. Საახსრულებო ბიუროს წარმომადგენელი ირაკლი ხვედელიძე 21 ივნის პირადად მივიდა ქართულ ოფისში და გადასცა წერილი, სადაც ის დაუყოვნებლივ ითხოვდა ინფორმაციას წარმოადგენს თუ არა ბიზინა ივანიშვილი ქართულ ჯგუფის აქციონერს. ნოდარ ჯავახიშვილი დარწმუნებულია, რომ საახსრულებო ბიუროს მიერ მოთხოვნილი ინფორმაცია აჩენს სერიოზულ ეჭვს, რომ ხელისუფლებას ქართულ ჯგუფისა და ქართულ ბანკის დაყადაღება აი პარასკევის პასუხი. თქვენი 2012 წლის 21 ივნის წერილის საფუძველზე გაცნობთ, რომ ბიძინა ივანიშვილი და პასპორტის ნომერი აქაც მითითებულია საგულე, არ წარმოადგენს სააქციო საზოგადოება ქართულ ჯგუფის აქციონერს და ამასთანავე წარმოგიდგენთ სააქციო საზოგადოება ქართულ ჯგუფის აქციათა რეესტრის ამონაწერს. და ეს ამონაწერს გაუგზავნეთ, რომელშიც წერია ვინ არის სააქციო საზოგადოება ქართულ ჯგუფის დამფუძნებელი. ქართულ ბანკის დამფუძნებელი არის 100% აქციის მფლობელი არის სააქციო საზოგადოება ქართულ ჯგუფი და ქართულ ჯგუფს ყავს 6 კომპანია დამფუძნებელი. რევას ხულორდავა სასამართლო პროცესი 4-თვიანი პაუზის შემდეგ დღეს განახლდა. ხულორდავა თავისუფალი დემოკრატების წევრია. იგი 2011 წლის 15 სექტემბერს დავით მგალობრიშვილის მკვლელობის მცდელობისთვის დააგავეს. დაცვის მხარე აცხადებს, რომ ინციდენტის დროს ხულორდავა შემთხვევის ადგილზე არ იმყოფებოდა დანაშაულის ჩამდენად ვინმე თემურ ლუტიძეა დღესახელებული. დღეს სასამართლო მბრალდებულის ძმა მალხას ხულორდავა დაკითხა, რომელმაც სასამართლოს მის მიმართ განხორციელებულ ზეწოლაზე მიაწოდა ინფორმაცია. სასამართლოს კომაზე ოცმის სახით დაიკითხა რევას ხულორდავა ძმა, ალხას ხულორდავა, რომელმაც ასახა დაადასტურა, რომ გამოძიების მსოლობისას მასზე ხორციელდებოდა შეცოლა და შეიძულებდნენ მას, რომ დაეთანხმებია თავისი ძმა წამოსულიყო საპროცესო შეთანხმებაზე. ამ წუთებში ახალციხის პოლიციის სამმართველოში მიმდინარეობს ქართული ოცნების ასპინძის შტაბის აქტივისტის მერაბ ზაქაიძის დაკითხვა. სამართალდარღვევის მუხლი არის აღძრული ზაქაიძე 2002 წელს გორში შეძენილ 200 ტომარა ფქვილის საფასურის თანხის ნაწილს ედავებიან ზაქაიძის ადვოკატის გიორგი ჩვარიძის განცხადებით ბრალდება უსაფუძვლოა. პოლიტიკური ზეწოლა, ანუ ფსიქოლოგიური ფაქტორია ეს, რომ აი პოლიციაში დაიბარეს, აი დაკითხეს, ვინაიდან ეს აქტიური წევრია, აქტიურად მოვაწეობს ასპინძის რაიონში, ცხობის დასანახად. დღეს ბიუროზე სავალდებულო ტრანზიტის შესახებ კანონპროექტი განიხილეს, თუ რა რედაქციით ჩამოყალიბდა მასკერის კანონპროექტი, დეტალებზე პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩოა ისაუბრებს. ნოდარ, მოგესალმებით და გისმენთ. დიახ, ბიუროს სტომამდე პარლამენტში უკვე ოფიციალურად არის დარეგისტრირებული ეგრეთ წოდებული მასთქერისთან დაკავშირებული კანონპროექტი. მხოლოდ ამ კანონპროექტში არ არის საუბარი უკვე მასთოფერის პრინციპზე, რომელიც თავად ტელევიზიებს ავალდებულებს უკვე ჩაერთონ და მიაწოდონ საკუთარი პროდუქტი, ასე ვთქვათ, ყველა საკაბელო მაუწყებელს. რაც შეეხება ვადებთან დაკავშირებით, ასევე საუბარია ამ კანონპროექტში ვადებზეც და მხოლოდ და მხოლოდ მოიცავს წინა საარჩევნო, ანუ საარჩევნო კამპანიის პერიოდს, ანუ 60-დღიან პერიოდს და ეს არ ეხება უკვე, ასე ვთქვათ, ოფიციალური შედეგები ის გამოქვეყნებისა და ხმების დათვლის პერიოდს. აღნიშნული ინიციატივა შემოტანილია დღეს ბიუროზე, მოხდება მისი ინიცირება, ამიტომ ეთხოვ კომიტეტს, რომ ხვალ იმუშაოს იურიდიულმა კომიტეტმა, ხვალ გავიტანოთ კომიტეტზე და შემდეგ უკვე ხუთშაბათის და პარასკევის ხდომებზე დაჭკარებული წესით მივიღოთ, როდესაც გადავალთ უკვე ახალი ინიციატივებზე, რა თქმა უნდა, ბიუროს თანხმობა საჭირო იქნება დაჭკარებაზე. თუ რომელიმე ტელევიზია არის მოქმედებს მისი ლიცენზია მხოლოდ და მხოლოდ განსაზღვრულ ადგილას, იმ ადგილმდებარეობაზე, რაც არის საკაბელო მაუწყებლები, იქ უნდა გადაიცეს მათი სიგნალი. რაც შეეხება თავად ოპოზიციას კანონპროექტთან დაკავშირებით, ისინი ერთსულოვანნი არიან და აცხადებენ, რომ ამ კანონპროექტს მხარს დაუჭერენ, თუმცა განხილვების პროცესში მას ექნებათ რამდენიმე წინადადება, ანუ წინადადებები ძირითადად იმასთან დაკავშირებით, რომ თავად მასკერის მოქმედების ვადა კიდევ 20 დღით გაგრძელდეს, რომელიც უკვე ეხება ხმების დათვლის პერიოდს და თავად შედეგების ოფიციალურად გამოქვეყნების პერიოდს. ხელისუფლება ამ შემთხვევაში მიმართავს მხოლოდ არჩევნებამდე პერიოდს. რა თქმა უნდა, მას არჩევნების მერე პერიოდი წარმოუდგენია, როგორც ჩანს, დრამატულად თავისი პოზიციიდან გამომდინარე, თუკი იგი აპირებს, რომ გააყალბოს ეს არჩევნები და ბუნებრივია, გაყალბებული არჩევნების ფონზე კარგად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რა მდგომარეობაში იქნება მთელი ქვეყანა. ალბათ პროტესტიდან გამომდინარე, ისინი შეცდებიან, რომ ბაკუმში საინფორმაციო ბაკუმში ამყოფენ რეგიონები განსაკუთრებით. არჩევნებზე, რომელიც უკვე ჩატარდა, მეკრე ესტევე მნიშვნელოვანია, რომ სულ მცირე ჩვენი იდეა და წინადადება, რომ არჩევნები ოფიციალურად გამოცხადება, რომელიც არ მოაღემატებოდეს 6 დღეს, სწორედ ეს 6 დღე მოხდეს, ასევე მასკერის
მოქმედების ქვეშ. პარლამენტის სავალდებულო ტრანზიტის შესახებ კანონპროექტს მიმდინარე კვირაში განიხილავს როგორც საკომიტეტო, ასევე სასესიო სხდომებზე, თუმცა ეს იქნება განსხვავებული განხილვა, რადგან ის იქნება დაჩქარებული წესით, ასე ვთქვათ, მიღებული. მადლობა ნოდარ, ეს ნოდარ ჩაჩუა იყო. თბილისის საქალაქო სასამართლომ გლობალ კონტაქტ კონსალტინგის 5000 ლარი დაჯარიმება მხარეების დაუსრებლად ძალაში დატოვა. საქმე ეხება მარეგულირებელი კომისიის მიერ შედგენილ სამართალ დარღვევის ოქმს, სადაც აღნიშნულია, რომ კომპანიას სიხშირულ ზონაში გარკვეული გადასტენები ჰქონდა. სასამართლო პროცესის წარმოებისას კომპანიის ადვოკატებმა სიხშირების კიდევ ერთხელ გადამოწმების შუამდგომლობა დააყენეს, თუმცა მოსამართლემ ის არ დააკმაყოფილა. გლობალ ტივის წარმომადგენლები გადაწყვეტილებას უკანონოს უწოდებენ და საქმის სააპელაციო სასამართლოში გასაჩივრებას აპირებენ. ქალაში დატოვა მარეგულირებელი კომისიის გადაწყვეტილება. რაც შეეხლით, რომ კანონის გვერდით დავლა იყო, დაიღო ადმინისტრაციული საპროცესო და ადმინისტრაციული, ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსი, აგრეთვე მარეგულირებელი წესები, მარეგულირებელი კომისიის შესახებ კანონი. ესეთი გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ კომპანიასთან არ დაკავშირებული, არის მიმართული მსაგებრო ჩვენ ბაზრიდან გამოგდებნო. ჩვენ შეგვიშალონ ხელი. ეს არის რეალურად, ქვია, სასათფურე სიტუაციის შექმნა ჩვენი კონკურენტი კომპანიებისათვის და პირველ რიგში ისეთი კომპანიის როგორც არის ბლექსისატი. ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრებმა იუსტიციის სამინისტროსთან პროკურორების უსამართლო გადაწყვეტილებები გააპროტესტეს, მათ შორის გლობალ ტივის მიმართ განხორციელებული ქმედებები. როგორც აქციის მონაწილეები ამბობენ, საქმე ობიექტურმა სასამართლომ უნდა განიხილოს და შეიცვალოს უსამართლოდ გამოტანილი განაჩენი. პროტესტი ტამტამების ფონზე ლოზუნგით „მატყუარა პროკურორები“ კამპანია „ჩემი უფლებაა“ ვიცოდეს ფარგლებში გაიმართა. დღევანდელი აქციის მატყუარა პროკურორები მთავარი მიზანი გახლავთ ის, რომ როგორც ამ უწყებას, ისე სხვა უწყებებს მოუწოდეთ, დადგნენ პარტიულ ინტერესებზე მაღლა, დადგნენ სახელმწიფო ინტერესების სადარაჯოზე. ისინი ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე დგანან და ძალიან დიდი ზეგავლენაა მათზე და ღებულობენ იმგვარ გადაწყვეტილებებს, რომელიც აბსოლუტურად შორს არის რაიმე რეალური და არგუმენტირებული მტკიცებულებებისგან. ვთქვით, რომ გლობალ ტივის მიმართ დაშვებული უკანონობები და უსამართლობები უნდა გამოიძიოს ობიექტურმა სასამართლომ და განაჩენი, რომელიც გამოიტანეს და რომელიც არ შეესაბამება რეალობას, აუცილებლად უნდა შეიცვალოს, რადგან ჩვენ თვლით, რომ ეს უკანონობები ქვეყანაში ერთხელაც ამოდოთ, უნდა დამთავრდეს. ჩვენ დღეს მოვედით კონკრეტულად იუსტიციის სამინისტროსთან, რადგან თვლით, რომ კონტროლის პალატა სწორედ იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებაშია. ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროსთან აფხაზეთიდან და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთიდან დევნილებმა პარტია მომავალი საქართველოს ლიდერთან გიორგი ლაღიძესთან ერთად საცხოვრებელი ფარტის უზრუნველყოფის მოთხოვნით აქცია გამართეს. მონაწილეების შიმშილობის გაგრძელებას იქამდე აპირებენ, ვიდრე მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება. ერთი კვირის წინ დევნილებმა სამინისტროს განცხადებით მიმართეს. საშუალება აღარა გვაქვს, ცხოვრებისეული პირობები და ვითხოვთ ფართს, თავშესაფარს. უკვე ბერამდენი წელიწადია ატყუებენ. ატყუებენ და ტყუილში არიან ხალხი. ამიტომ გადავწყვეტით, რომ დავდგათ კარავი, ვიშიმშილოთ, სანამ ეს ხალხი არ დაღმაყოფილდება. ვიშიმშილებენ მანამ, სანამ მათი პრობლემები არ იქნება გადაწყვეტილი. და ამასთან ერთად ჩვენ აქციებს არ შევწყვეტთ. გამართება უფრო ხალხმრავალი აქციები, სადაც გაჩნდება უკვე სუბელიანის გადადგომის მოთხოვნები. რუსთავში მე-11 მიკრორაიონში კომპაქტურად ჩასახლებული დევნილების რამდენიმე ოჯახს ელექტროენერგია 6 თვე არ მიეწოდება. მათი განცხადებით დავალიანება მას შემდეგ დაუგროვდათ, რაც სახელმწიფო 2012 წლის იანვრიდან დევნილებისთვის გათვალისწინებული შეღავათები გააუქმა. იძულებით გადაადგილებულებს კამერის წინ ღიად საუბარი მიზეზით უჭირთ, რომ მათთვის გაცემული საცხოვრებელი ფართები ჯერ კიდევ არ არის დაკანონებული. როდესაც 100 კილოვატი შეღავათი ქონდა დევნილებს, მაშინ კარგი იყო და აუდიოდნენ, მაგრამ ამ იანვრიდან ძალიან ბევრსა გათიშული, რაც მოგვიხსნეს შეღავათი. განცხადება დამაწერით, მე ვუთხარი, რომ გადაანაწილეთ, მე ვუთხარი, ეს შუქის დავალიანება. 238 ლარი მე ვუთხარი და ნელ-ნელა შემოვიტან. არა მას, არანაირი საშუალება მეკიდა. არა, ჩვენ არ შეგვიძლია. თავიანთი გადასაწყვეტია, ჩვენ ერთადერთი შეგვიძლია ამასთან დაკავშირებით, რომ უშუალოდ ამდგლოთ ენერგოპროსთან ვალის გადაანაწილებასთან დაკავშირებით. არასამთავრობო ორგანიზაცია ყოფილი პოლიტპატიმრები ადამიანის უფლებებისთვის ლიდერი ნანა კაკაბაძე სამხრეთ კავკასიის უფლებათა დაცვის ცენტრს შეუერთდა. ცენტრში უკვე გაერთიანდნენ სომხეთის და აზერბაიჯანის უფლებათა დამცველები. ნანა კაკაბაძის განცხადებით აღნიშნული გაერთიანების მიზანს სამხრეთ კავკასიაში ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში მდგომარეობის შესწავლა და შეფასება წარმოადგენს. ქართული მხარისთვის პრიორიტეტი პატიმართა უფლებების დაცვა იქნება.
ხალხიდან 140-ის ფარგლებში არიან პოლიტ პატიმრები, თუმცა თქვენ იცით ჩემზე უკეთესად დღეს რა მდგომარეობაა საქართველოში და ყოველდღიურად როგორ იზრდება მათი რიცხვი, ამიტომ ჩვენ კონკრეტულ რიცხვზე არ შევჩერდებით. მომხსენებელი ოდესაც ჩამოვა საქართველოში და მე იმედი მაქვს რომ ჩამოვა საქართველოში, მას ჩვენ მირცემთ საშუალებას შეისწავლოთ ის გარემო, რომელიც ქვეყანაში არის და აქედან გამომდინარე უკვე მას არ გაუჭირდება იმ პოლიტიკური რეპრესიების დანახვა, რომელიც ამ ქვეყანაში არის. ქსნის დაწესებულების პატიმრები წამების და არასათანადო მოპყრობის შესახებ საუბრობენ სახალხო დამცველმა დაწესებულებაში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით მთავარ პროკურორს უკვე მიმართა. ომბუდსმენი ითხოვს დაიწყოს გამოძიება ნომერ 15 დაწესებულების ეგრეთ წოდებულ ახალ ნაწილში 690 პატიმრის უფლებების მასობრივი დარღვევის გამო. სახალხო დამცველის წარმომადგენლებისთვის მიცემული ახსნა განმარტების შემდეგ პატიმრების ნაწილი სხვა დაწესებულებაში გადაიყვანეს. ომბუდსმენის ინფორმაციით მსჯავრდებულები უფლებების დარღვევაში რამდენიმე თანამშრომელს ლევან ლეჟავას და გელა იოსავას ადანაშაულებენ. ჯარდებულები საუბრობენ მათ სემენ მუშტებით, წიხლებით, საგნებით, ასევე ზოგიერთ მათგანი ახსენებს ელექტროშოკის მოწყობილობასაც, რასაც ხმარობენ თანამშრომლები. საგამოძიებო ორგანოებს მოუწევთ სერიოზული ნაბიჯები გადადგან იმისთვის, რომ ქსანში ეს კატასტროფული ვითარება, რომელიც შექმნილია მოპყრობის კუთხით პატიმრების გადმოცემით, მოგვარდეს. წამების წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით დღეს რამდენიმე აქცია გამართა კონსტიტუციის 52 მუხლის წარმომადგენლებმა პარლამენტთან დუმარი აქცია გამართეს. დღესვე სახალხო დამცველმა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციასთან ერთად დიღმის წინასწარი დაკავების იზოლატორში სპეციალური პოსტერები და ბროშურები შეიტანეს. ღონისძიება წამების და არასათანადო მოპყრობის პრევენციის მიზნით აიგეგმა. ჩვენ ვითხოვთ სახელმწიფო სტრუქტურის შესაბამისი თანამშრომლების მხრიდან, შესაბამისი მაღალი ეშელონების მხრიდან, რომ გამოიჩინონ პოლიტიკური ნება იმისათვის, რომ აღმოიფხვრა წამება. ერთ-ერთი საშუალება იქნება ის, რომ დაასაჯონ სათანადო თის პირები, ვისაც უშუალო შეხება აქვს პატიმრებთან და ვინც ახორციელებს ამ პირებზე ზემოქმედებას წამების სახით. მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, ჩვენ დღეს ვერ შევძლებთ ალბათ ყველა დაწესებულებაში მისვლას, ერთ-ერთი სიმბოლური ალბათ თბილისის დროებითი მოთავსების ნომერი მეორე იზოლატორი, სადაც ხდება უმეტესი ბრალდებულების მოთავსება, რომლებიც ვთქვათ თბილისში და მის შემოგარენში არიან დაკავებული. გვაჩნია, რომ ნებისმიერი თავისუფლება აღკვეთილი პირისთვის დანამნიშნულოვანია, ჰქონდეთ ინფორმაცია მათი უფლებების შესახებ. ერთის მხრივ ეს ახდენს პრევენციას არასათანადო მოპყრობის, ხოლო მეორეს მხრივ, თუკი ასეთი ფაქტი მოხდა, აწვდის ინფორმაციას ამ ადამიანებს, როგორ უნდა მოიქნენ და ვის შეიძლება რომ დაუკავშირდნენ დახმარებისთვის. რუსთავის ტყე პარკში სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო ათეულობით ხეი ჩეხება, ამის შესახებ დღეს ეკოლოგიური სამართლის ცენტრში განაცხადეს. ცენტრის ხელმძღვანელის ნიკოლოზ მჟავანაძის თქმით, რუსთავის ტყე პარკში ჯანსაღი ხეები ჩეხება, რაც სისხლის სამართლის დანაშაულია. სარეაბილიტაციო სამუშაოებს უკვე 40 მუხის შეეწირა. ადგილობრივი ხელისუფლება ჯანსაღი ხეების მოჭრის ფაქტს უარყოფს. ნიკოლოზ მჟავანაძის განცხადებით, მალე რუსთავის პარკი თბილისის რიყის პარკს დაემსგავსება, სადაც მხოლოდ დეკორატიული მცენარეები ხარობს და დასვენება პრაქტიკულად შეუძლებელია. ადგილობრივი მუშები ძალიან აღშფოთებული გვავალებენო და ავდგები თუ გვინიშნავენო და ვჭრითო, ანუ მუხები, ვერხვები, ანუ ისეთი ხეებია განადგურებული, რომელიც აი მართლა კომუნისტების დროს გაკეთდა ეს ტყე პარკი და რეალურად ჩვენ მივიღებთ დეკორატიულ მცენარეებს, ჩადგამენ იქ რაღაცა დასასვენებელ სკამებს, ალბათ განათებაც იქნება, მაგრამ რეალურად ადამიანი ელემენტარულად ზეს ვერ ჩილში ვერ აღმოჩნდება. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ქობულეთის ორგანიზაციის ხელმძღვანელი თამას ბაკურიძე ბიზნესმენ თემურ ჭყონიას ხეების უკანონოდ გაჩეხვაში ადანაშაულებს. ბაკურიძე აცხადებს, რომ სასტუმრო ჯორჯიან პალასის მიმდებარე ტერიტორიაზე ჭყონიამ რეკრეაციულ ზონაში მდებარე ხეები გაჩეხა. დასაქმებულებს კი დაბალ ხელფასს უხდის. ბაკურიძის ბრალდებებს აბსურდულს უწოდებს ბიზნესმენი თემურ ჭყონია. მან გარანტირა 100-ლოვანი ხეები, რომელიც წარმოადგენს ჩვენი კომუნიტის სიმდიდრეს და საგანძურს. ეს ხეები არ არის 100-ის, 500-ის. უბრალოდ იყო უვარგისი, მახინჯი, არაფრის მომტანი ხე. ჩვენ უფრო მეც დავრგავთ, ვიდრე მას წარმოუდგენიათ. როგორ შეიძლება მე ისეთ რამე გავაკეთო, რაც ადგილობრივ მოსახლეობას ში აღმოვარ შესაბამისობაში, გამორიცხულია, ხო? იმიტომ აქ ცხოვრობენ. აქ ვატარებ ბიზნესს.
საჩხერის რაიონის სოფელ სავანის მცხოვრებლები ახალგარემონტებული ხიდით ვერ სარგებლობენ, რადგან მასზე გავლა სახიფათოა. სოფლის გამგებელი მერაბ შაურშაძე აღნიშნულ საკითხზე კომენტარს არაკეთებს. სავანის ხიდი ორი თვის წინ სოფლის პროგრამის ფარგლებში გარემონტდა. სამუშაოებისთვის ადგილობრივმა გამგეობამ 9300 ლარი დახარჯა. არ არის პარი, ეს ავარიულია, ეს რა მოსაცადობას მოხდა, ზოგად ჩავარდებაში. მოხდა საცადობა, ეს სოფლის ცირცხვილია. დაკამაყოფილი უნდა იყო, არ ვარ გარ. ამანქანაზე ვერ გადადის და ის ხალხი და დენდროა ვიღაცა ეზე. ხიდი კონკრეტულად. აქეთაც ჩამოშლილი იყო, ის მეტაში გამორჩენია და ისიც გავაკეთე რამოდენიმე მანქანა ხშირა დავყარე. ის ასე რომ ის დიდ სამუშაოს მეითხოვს, მაგაზე მეც სამუშაოს მეითხოვს, რაც არის დარჩენილი. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმაგრძობს. თურქული ავიაგამანადგურებლის ჩამოგდების შემდეგ თურქეთის სირიასთან საზღვარს ამაგრებს. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა განაცხადა. მისი თქმით, ანკარა სირიის მხრიდან უსაფრთხოების ნორმების დარღვევას ვეღარ აიტანს და საპასუხო ზომებს მიმართავს. თურქეთის მთავრობის მეთაური სირიის ხელისუფლებას სამხედრო მოქმედებების შეწყვეტისკენ მოუწოდებს. სირიის მტკიცებით, თურქულმა F-4 ტიპის გამანადგურებელმა სირიის საჰაერო საზღვარი დაარღვია. ანკარა კი ირწმუნება, რომ საფრენი აპარატი საერთაშორისო საჰაერო სივრცეში ყოფებოდა. ნებისმიერი სამხედრო ელემენტი, რომელიც თურქეთს სირიის საზღვრის ხრიდან მოუახლოვდება და უსაფრთხოებისთვის სარისკო და სახიფათო იქნება, სამხედრო საფრთხეს შეფასდება და სამიზნე დაღიქმება. სირიის რეჟიმს ვაფრთხილებთ, არ დაუშვა შეცდომა და ჩვენი გამბედაობა და სიძლიერე არ გამოსცადოს. ნატო სირიის მიერ თურქული სამხედრო თვითმფრინავის ჩამოგდებას მკაცრად გმობს. ამის შესახებ სამხედრო ალიანსის გენერალურმა მდივანმა ნატოს საბჭოს სხდომის დასრულების შემდეგ ბრიფინგზე განაცხადა. ანდერს ფონ რასმუსენის თქმით, ალიანსის უსაფრთხოება განუყოფელია და ნატო თურქეთის სოლიდარობას უცხადებს. დამასკოს კი მოუწოდებს არ დაუშვას ვითარების ესკალაცია. ვიგოჩნია, რომ სირიის ეს ქმედება დაუშვებელია და მკაცრ დაგმობას იმსახურებს. ეს კიდევ ერთხელ ცხადყოფს, რომ სირიის ხელისუფლება საერთაშორისო ნორმებს, მშვიდობას, უსაფრთხოებასა და ადამიანის სიცოცხლეს უგულვებელ ყოფს. მეამბოხეებსა და სამხედროებს შორის შეტაკებებმა დამასკოში გადაინაცვლა. ამ წუთებში სირიის დედაქალაქის გარეუბნებში საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს. ასადის არმია ოპოზიციონერების წინააღმდეგ მძიმე ტექნიკას, ტანკებსა და ჯავშან ტრანსპორტიორებს იყენებს. საბრძოლო მოქმედებები გრძელდება ჰომსშიც. დაბომბვის გამო მოსახლეობა ქალაქის დატოვებას ვერ ახერხებს. სამხრეთ კორეა ირანული ნავთობის იმპორტს წყვეტს. მიზეზი ევროკავშირის მიერ დაწესებული ემბარგოა. ევროპა და შეერთებული შტატები ირანის წინააღმდეგ სანქციებს ამკაცრებენ. ემბარგო 1 ივლისიდან ამოქმედება. ოფიციალური თეირანი დასავლეთს აფრთხილებს, რომ სანქციები ბირთვული პროგრამის შესახებ მოლაპარაკებების პროცესზე უარყოფითად აისახება. მასშტაბური სპეცოპერაცია არასრულწლოვანთა პროსტიტუციის წინააღმდეგ შეერთებულ შტატებში გამოძიების ფედერალური ბიუროს თანამშრომლებმა 104 სუტენიორი დააკავეს. სამართალდამცავებმა 79 ბავშვი გამოიხსნეს, რომლებიც პროსტიტუციაში იძულებით იყვნენ ჩაბმულები. არასრულწლოვნების ასაკი 13-დან 17 წლამდეა. FBI-ის მონაცემებით შეერთებულ შტატებში ყოველწლიურად 100,000 არასრულწლოვანი სუტენიორთა მახეში ხდება. დღეს მე ამით გემშვიდობებით ახალი 9-ზე ნათია ლაზაშვილთან და დაბრუნდება ნახვამდის.